Abkhazetis საქართველოს შემადგენლობაში დასაბრუნებლად აფხაზეთის მთავრობა კონსტიტუციის ახალ პროექტს ამზადებს. Აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის განცხადებით, მთავრობა კონსტიტუციაში ცვლილებებისთვის ევროპული ქვეყნების გამოცდილებას გაიზიარებს. Ჯემალ გამახარია ამბობს, რომ საქართველო აფხაზებს ფართო ავტონომიას თავაზობს, რომელსაც აფხაზეთის ნაწილი ეთანხმება. Გიგა ბენია გვერდდება დეტალებით. Გიგა, რას მოიცავს კონსტიტუციის ახალი პროექტი და როგორ აფასებენ ITS ექსპერტები? Anuka, Gemma Gamahari ambobs rom didi dro ar aris darchenili imistvis rom abkhazebma da kartvelebma chveni samomavlo qopis shesakheb molaparageba davitqot da es ganzkhadeba man BMG-s kitqvis apasokhot gaageta. Chven Abkhazetis Avtonomiuri Respublikis umaglesi sabjos tamzhomares vkitkhet ras aketebs khelisupleba territoriebis dasabrunebla da randomad arsebobs amis realuri shansi. Gemma Gamahariias ganzkhadebit mtavroba Abkhazetisvis konstitutsiis akhal proektsers risvisats konsultatsiebi evropul kveqnebshi gaimarta. Erzot მისი თქმით საქართველოს აფხაზებს საქართველოს შემადგენლობაში ფართო უფლებებს თავაზობს, რასაც მისი თქმით აფხაზების ნაწილი ემხრობა. Რა სახი შეიძლება იყოს ფართო უფლებები და რა სტატუსით შეიძლება დაუბრუნდეს რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის საქართველოს ჯერ უცნობია. Ჯემალ გამახარია ანონსებს, რომ დოკუმენტი მზად ერთ წელიწადში იქნება, გაერთიანების შანსები კი მისი თქმით რეალურია. Didi dro ar arī saķiro imisatvis, rom chven abkhazeba da kartveleba davitsqot molaparageba chveni samomavlo qopis shesakheb da urtiertobis shesakheb da chven amistvis ramzadebt momavali abkhazetis konstitutsiis ragats bonakhas proekts spetsialistebis chartvelobit chven kho didi khani amas vatskhadebt rom ai chven abkhazebs irdebit parto uplebebs sakartvelos shemadgenlobashi sadgats მომავალი წლის შემოდგომისთვის ჩვენ ეს პროექტი გვექნება. ისინი არიან დაინტერესებული. რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანები ძალიან დიდი რაოდენობით არიან და ჩვენ ამათზე ვაკეთებთ აქცენტებს და არა შამბაზე და არა ბჟანიაზე და ასე შემდეგ. ანუ რამდენიმე წელიწადში შესაძლებელია ამის განხორციელება. სულაც არ არის გამორიცხული ეს ამბავი. სულაც არ არის გამორიცხული. Bolo kuirebshi Abkhazetis tema gansakutrebit gaaktivurda, saubaria Engurze terminalis mshenebobasa da akhal khidze. Gemal Gamakharia dges Abkhazetis de facto mtavrobas da nebismer urtiertobas mat choris savajro ekonomikurs kategoriulad gamoritskhavs, tumtsa Engurs gaqma mimdinare proektebze damatebit ganmardebas aketebs. Abkhazetis umaglesi sabjos tamzhdomare ambobs, rom terminali ukanonod okupirebul territoriaze mtskhovrebi im mokhalakheebistvis shendeba, romlebits kontrolireba territoriaze savajrot gadmodian. Maqorebel shevakhsane რომ გასული კვირის ბოლოს ვახტანგ კოლბაიამ BMG-სთან არ გამორიცხა ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ურთიერთობების დაწყება, რაც დღეს ჯემალ გამახარიამ კატეგორიულად უარყო. Ყოველ დღე გადადიან, გადმოდიან, ვაჭრობენ და ასე შემდეგ და ამით ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს. Და იქ ვინც დგანან ძალიან დიდ ფულს აკეთებენ ამით, ძალიან დიდ ფულს. Რეგიტი ადამიანი, აი რაღაცა რო რაღაცა პატარა ჩანთა რო მიაქ ისიც რაღაცას იხდის არაოფიციალურად. Და აი ამასთან დაკავშირებით წლებია აფხაზურ საზოგადოებაში მიმდინარეობდა ძალიან დიდი დისკუსია, რომ იქ ოფიციალურად რაღაცა ტერმინალი აშენდეს, ოფიციალური საბაჟო გაფორმდეს და აი ეს ფული, რომელიც ვიღაცის და თქვენს ჯიბეებში მიდის, ეუბნებიან ოპოზიციის წარმომადგენლები ხელისუფლებას, ეს წავიდეს იმ დე-ფაქტო ბიუჯეტში. Ai aman, მხოლოდ aman, გამოიწვია აი ეს მშენებლობა, რომელიც ჯერ დასრულებული არ არის. Რამდენად რეალურია გამახარიას მოლოდინები? Ექსპერტების ნაწილი აცხადებს, რომ გეოპოლიტიკური ვითარების ფონზე ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების შანსი რეალურია. Თავად გასაღებად კი მათ ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანება და საქართველოს ეკონომიკის გაძლიერება მიაჩნიათ. ექსპერტების ნაწილი ფიქრობს, რომ არ აქვს მნიშვნელობა აფხაზეთი რა სტატუსით დაბრუნდება საქართველოს შემადგენლობაში, მთავარია არსებობდეს ერთიანი საგარეო და ეკონომიკური პოლიტიკა საქართველოს იურისდიქციის ქვეშ. ოპოზიციის ნაწილში კი ფიქრობენ, რომ ქართული ოცნების პირობებში ტერიტორიების დაბრუნების შანსი არარეალურია. Მათი თქმით, მთავარი რუსეთის დასუსტება სწორი საგარეო პოლიტიკა და ქვეყნის განვითარებაა. Ეს პროცესი, სინამდვილეში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პროცესი, უნდა ეფუძნებოდეს კომპლექსურ ხედვას,
რომელიც უნდა თავის თავში მოიაზრებდეს იმ გეოპოლიტიკური ვითარების გამოყენებას, რომელიც არის რეგიონში, რომელიც გულისხმობს რუსეთის გავლენის მაქსიმალურად შემცირებას და შესუსტებას საქართველოზე, ეს გულისხმობს სწორ საგარეო პოლიტიკას და ეს გულისხმობს აუცილებელ შიდა რეფორმებს, ეკონომიკურ გაძლიერებას, საქართველოს თავდაცვის და უსაფრთხოების ბლოკის გაძლიერებას და ასევე სხვა ინიციატივებს. არანაირი საფუძველი არ აქვს იმას, რომ რაღაც ახლო მომავალში აფხაზების მხრიდან იყოს რაღაც დაინტერესება საქართველოში. საქართველოსთან კვლავ გაერთიანებაზე, ხო? და მე უფრო სპეკულაციური მგონია. მე ვერ წარმომიდგენია აფხაზეთის დაბრუნება ევროკავშირთან ინტეგრაციის გარეშე. რა ფორმა ექნება ამას, რა ერქმება ამას, იმდენი მნიშვნელობა არ აქვს ალბათ. ეს იქნება ავტონომია თუ ეს იქნება, ვთქვათ, ფედერაციის ერთეული. თავარია რომ იყოს თანამშრომლობა, იყოს ერთიანი მაგალითად მისწრაფება თავდაცვის მაგალითად გაერთიანებისგან საგარეო ურთიერთობებში იყოს ერთიანი ვექტორი. დღეს ასევე ცნობილი გახდა, რომ გალში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის განახლება, როდის გაიმართება პირველი შეხვედრა, უცნობია, თუმცა დე ფაქტო მთავრობა ენგურის ხიდზე შესაბამის ზონას უკვე ქმნის.